კოლხეთის ეროვნული პარკის ნორჩელჩებს მორიგი ტრენინგი ჩაუტარდათ. ჟურნალისტმა თეა აფსარიძემ მოსწავლეებს დეტალურად აუხსნა, როგორ ხდება ახალი ამბის მოპოვება და მომზადება. პროექტი ნორჩელჩები 2017 წლის სექტემბერში დაიწყო და 2018 წლის სექტემბრამდე გაგრძელდება. სამაუწყებლო კომპანია მეცხეთის ოფისში შედგა მორიგი ტრენინგი კოლხეთის ეროვნული პარკის ნორჩელჩებისთვის და ამ ტრენინგის განმავლობაში ჟურნალისტებმა მოსწავლეებს გააცნეს ის მნიშვნელოვანი ფაქტები, რაც მათ უნდა გაითვალისწინონ გადაცემის მომზადებისას. ტრენინგი ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის, ვინაიდან პროექტის პარგლებში იგეგმება 4 გადაცემის მომზადება, რომელიც თავად ნორჩმაელჩებმა უნდა მოამზადონ. დღეს ფოთის კოლხეთის ეროვნული პარკის ნორჩელჩები დავესწარით სესიას, სადაც გავიგეთ თუ როგორ უნდა მოგვემზადებინა საინტერესო სტატიები ახალ ამბებთან დაკავშირებით. ეს სესია იყო ძალიან საინტერესო და ძალიან გამოსადეგარი. დღეს კოლხეთის ეროვნული პარკის ნორჩელჩებს ჩაგვიტარდა საინტერესო სესია მეცხრე ტალღის ოფისში. კონკრეტულად თემა ეხებოდა ჟურნალისტიკას, რომელიც დაგვჭირდება სამომავლოდ, იმიტომ რომ შევასრულოთ სხვადასხვა დავალებები. პროექტი ნორჩელჩები ამერიკის შეერთებული შტატების დემოკრატიის კომისიის მცირე გრანტების პროგრამის ფარგლებში ფინანსდება.